Tavari temebi, sa intereso stumrebi, da radium smenaltamo sa zrebebi gadacemaši trouli dialogi eka sehnia šultanirtad. Ამარჯობა, პედაპირ ეთერში აჯორჯიან თაიმსი, თქვენ უსმენ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკასეხნია შულთან ერთად. ოპოზიციის ბრალდებები ხელისუფლებას რა კითხვები გაუჩინან პრემიერის განცხადებებმა სანქციებთან დაკავშირებით, რას პასუხობს მართველი გუნდი ოპონენტებს. საპარლამენტო უმრავლესობა უკაცრავად ნაციონალური მოძრაობის საქმიანობის განხილვას აანონსებს, რა ნაბიჯების გადასდგმას გეგმავს მართველი გუნდი. Ukrayna'nın başkanı სხვადასხვა ქვეყნის პარლამენტარებთან მიმართვას განაგრძობს, რას პასუხობს ქართული ოცნება ოპოზიციის მოთხოვნას საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში ზელენსკის ვიდეო ჩართვის საკითხზე. დღეს დროული დიალოგის სტუმარია უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ქადაგიშვილი, დეპუტატი ხაზეა. ბატონო ირაკლი, მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით და მივესალმები თქვენს მსმენელს და მაყურებელს. Ბატონო ირაკლი, პირველი რითაც თქვენთან მინდა საუბარი დავიწყო ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო ჰიბრიდული ომის წარმოებაში ადანაშაულებს, კერძოდ ოპოზიციური პარტიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ჩეჩნეთ-საქართველოს გზის მშენებლობის სკოლებში რუსული სექტორის აღდგენისა და ნეიტრალიტეტის თემის წამოწევასთან დაკავშირებით. თქვენს პარტიაში მიზანმიმართულ სიცრუეს და ქვეყნის მტრობას უწოდებენ. მეორეს მხრივ ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა დაბეჯითებით ამტკიცებს, რომ ეს გეგმა აქვს და ეს გამოხატულია შერბილებული პოლიტიკით რუსეთ Ukrayna'nın ომის პარალელურად და ნაკლებად ხისტი განცხადებებით. Რას უპასუხებთ თქვენ მათ? Პირველ რიგში აქ საპასუხებელი ჩვენ უკვე უპასუხეთ, იმიტომ რომ მათი განცხადებები და მათი ქმედებები, რომელიც აი ამ ომის დაწყების შემდეგ და მანამდესაც ასე ვთქვათ, ეს ჰიბრიდული ომის ელემენტები მათ ქმედებებში უხვად იყო წარმოდგენილი. Დავივიწყებთ ხოლმე, რომ 2020 წლის არჩევნების შემდეგ ისინი პირდაპირ ჰიბრიდულ ომზე გადმოვიდნენ, როდესაც უნდოდათ, რომ საპარლამენტო არჩევნების ანულირება მოეხდინათ, სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლა მოხდარიყო, შტურმი მოხდარიყო სახელმწიფო ინსტიტუტებზე, ზოგადად მასიურად, ასე ვთქვათ, დესტრუქციის გზით მოეხდინათ სახელმწიფო ინსტიტუტების, ასე ვთქვათ, დისკრედიტაცია. Მოსახლეობაში გაეჩინათ ესეთი განწყობა, რომ სახელმწიფო უმოქმედო არის და ეს პროპაგანდა, აგიტაცია პირდაპირი ფეიკების კუთხით, პირდაპირი ტყუილების კუთხით მასობრივად მიმდინარეობდა მოსახლეობაზე. Როცა მათ ეს გეგმები ვერ განახორციელეს, შემდეგ როიტყვიან ეს ომი, რომელიც, ნუ აქ ჩავთვალოთ კიდე, რომ მიხეილ სააკაშვილის შემოპარვა მოხდა ქვეყანაში სწორედ აი ამ დესტრუქციული მიზნების გასააქტიურებლად, მაგრამ როდესაც მათ ეს არ გამოუვიდათ, ეხლა უკვე ამ ტრაგედიას, ამ ომს, რაც უკრაინაში მიმდინარეობს, ეხლა ამას ჩაეჭიდნენ, ამას იყენებენ მაქსიმალურად და მთელი კასკადი არის აქ ისეთი განცხადებებისა, რომელიც სწორედ დესტრუქციას ემსახურება და აი ამ მძიმე პერიოდში, იმის მაგივრად, რომ ქვეყანა კონსოლიდირებული ყოფილიყო, ყველაფერს აკეთებენ, რომ ქვეყნის იმიჯი, არამარტო ხელისუფლების, ქვეყნის იმიჯი დააზიანონ. მაგალითად, ისეთი განცხადებები ტელევიზიებში, მათ შორის უკრაინულ ეთერებში, რომ საქართველოს მთავრობა შავი ხვრელების მეშვეობით მაქსიმალურად ეხმარება პუტინის რეჟიმს, რომ მან ახალი შეიარაღება მიიღოს და ამით, ასე ვთქვათ, უკრაინაში ომი კიდე უფრო გაახანგრძლივოს და უკრაინელი ხალხი გაანადგუროს. Ანუ ენით აუწერელი, წარმოუდგენელი, ასე ვთქვათ, ორიანტელი აქვს ბრალდებების და ეხლა სუ ბოლო, აი რაც მათმა ლიდერმა 17 მარტს განაცხადა, რომ ეხლა უნდა დაიწყოს ლაპარაკი ამ ნეიტრალიტეტზე და ჩვენ ხედავთ, რომ ორი დღე არის უკვე ლაპარაკობენ გაუთავებლად ამ ნეიტრალიტეტზე. Ანუ არავინ არ ლაპარაკობს საქართველოს ხელისუფლებაში ესეთ რაღაცას. Მაგრამ ნუ გაუთავებელი ლაპარაკია ნეიტრალიტაციაზე. Ანუ თვითონვე თავიანთი საინფორმაციო საშუალებებით ხშირ შემთხვევაში მათთან აფილირებული არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით ახდენენ გამუდმებულ პროპაგანდას ქვეყნისთვის დამაზიანებელ საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის ამ ეგრეთ წოდებულ სანქციებთან დაკავშირებით. იმიტომ საქართველო იმ სანქციებს ისედაც შეერთებულია, რაც
სხვა ფინანსური სანქციებია ყველაზე ძლიერი, რაც ევროპამ ახლა ყველაზე მეტად და მსოფლიო დაუნიშნა უწესა რუსეთს. ახლა ჩვენთან არანაირი რაიმე განსაკუთრებული აქტივი არც ერთ, ასე ვთქვათ, რუს მილიარდერს თუ ოლიგარქს არ გააჩნია და ასე შემდეგ. საჰაერო ფრენები ისედაც არ გააჩნია საქართველოსთან. ის ვაჭრობა, რაც ახლა არის, არის ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობა, რომელსაც სახელმწიფო მინიმალურად არის აბსოლუტურად ბიზნესი წარმართავს. ახლა ესე ჩვენ ვხედავთ, რომ ვაჭრობის კუთხით თქვათ, ის ენერგომატარებლებზე არც ევროპას არ დაუწესებია სანქციები რუსეთთან და ყოველდღიურად აი ამ ომის განმავლობაში რუსეთმა ევროპისაგან მხოლოდ 18 მილიარდი დოლარი ევრო მიიღო ამ ვაჭრობის შედეგად. აქედან გამომდინარე, ხანს ამოიწებენ ამ რუსეთიდან ჩამოსული ვიზიტორების თემას და ყოველდღიურად ცდილობენ, რომ მაქსიმალურად ქვეყანა დააზიანონ, ხელისუფლება დააზიანონ და განსაკუთრებით აგრესიულები გახდნენ. მას შემდეგ, რაც კვლევის შედეგებმა აჩვენა, რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა მთავრობის და ქვეყნის მიერ გატარებულ კურსს ემხრობა. Tumça Badano Irakli, opozisyam tkvarom ez iqo shekvetili sotsiologiuri kuleva kerzo kompaniisadmi da ez ar iqo plebiscitis donis kuleva romelmats tavis droze kuleva ki ara uprosorat plebiscitis donis mkone dokumenti romelmats tavis romoshits tavis droze kartoma khalkma daafiksira strapvao NATO-sken ai am formulirebas azlebs opozitsia აი ნახეთ, ხალბატონო, აქაც ჩვენ ხედავთ, რომ რაღაც ნოსეს უცბად ისე იტყვიან და მე რიცხებენ ამის თქიცებას. ანუ გონიათ, რომ ხალხს საერთოდ აზროვნების და ორი დამოუკიდებელი ფაქტის ან დაკავშირება, ან შედარება არ შეუძლია. რა შუაშია რეფერენდუმი, პლებისციტი და რა შუაშია საზოგადოებრივი აზრის კვლევა, ხო? ან რომელი პლებისციტი ჩატარდა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო ნატოში და ევროკავშირთან გაწევრიანებასთან დაკავშირებით რამე ას იცვლის თუ არ იცვლის. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლების პოზიცია, რომელიც მიმართულია იქითკენ, რომ ქვეყანა აირიდოს თავიდან არასასურველი განვითარება ვითარებისა, თქვათ, რაიმე კონფლიქტი რუსეთთან, რაიმე სამხედრო დაპირისპირება ან უფრო მძიმე შედეგები, ეს არის ჩვენი პოზიცია. სხვა მხრივ, საქართველოს პოზიცია უკრაინაში ომთან დაკავშირებით, უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით, რუსეთის აგრესიასთან დაკავშირებით, მსოფლიოსთვის კაფიოა, ნათელია. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ამ მხრივ არანაირ კითხვას არ სვამენ და პირიქით ყველა სტრატეგიული მოკავშირე თანხდება იმაზე და ღია აცხადებს, რომ საქართველოს სწორი და მყარი პოზიცია და საერთაშორისო პოზიცია უკავია ამასთან დაკავშირებით. არ დარჩენილა, ვიმეორებ, არც ერთი საერთაშორისო პლატფორმა, გაერიდან დაწყებული საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოთი დამთავრებული, სადაც საქართველოს თავისი პოზიცია არა როგორც ხმის მიმცემა მხოლოდ, არამედ როგორც კოსპონსორმა, ანუ ინიციატორმა არ წარმოაჩინა და არ დააფიქსირა. ამავდროულად ჩვენ დღესაც მუდმივი კავშირი და მუდმივი ურთიერთობა აღვაჩნია ყველა ჩვენ პარტნიორთან და ყველა ჩვენი ქმედებები არის სწორედ ჩვენი ოპოზიცია ამბობს, ბატონო ირაკლი. Дех, დაგასრულებინებთ, რომ თუ ქვეყნის გარე თანმიმდევრულია ხელისუფლება, როცა მხარს უჭერს უკრაინის ხელისუფლებას, ქვეყნის შიგნით არ უნდა ერიდებოდეს ამის არტიკულირება და ენის მოჩლექით საუბარმა გააჩინა სხვა განცდები ადამიანშო. აი მაგალითად, მოქალაქეების ლიდერმა ლევან იოსელიანმა განაცხადა მსგავსი რამ ცოტა ხნის წინ მედიასთან. ჩვენ არ გვინდა, რომ აკვეთ ოპოზიციას ისტერიის, ასე ვთქვათ, დანერგვაში. მათი, ასე ვთქვათ, ტაქტიკა რა არის ამ შემთხვევაში, რომ მაქსიმალურად ისტერია იყოს ქვეყანაში. ისტერია ყველაფერზე, შაქარზე, ფქვილზე, ჩამოსულ ვიზიტორზე, ანუ ყველაფერზე ისტერია, რომ არასტაბილურმა ვითარება ქვეყანა შიგნიდან დააზიანოს. ანუ რა არის მათი მიზანი, ხო? მათი მიზანი არის, რომ ნებისმიერი საკითხი, ან პრობლემური, ან ნაკლებად პრობლემური, ან ისეთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ამბავი და ცუდი ამბავი კონფლიქტში დღეს ხდება, გამოყენებული იქნას მაქსიმალურად იმისათვის, რომ ქვეყნის შიგნით ვითარება დამძიმდეს,
ამ გამძიმებულმა ვითარებამ გაუარესოს ქვეყანაში მდგომარეობა, რაც რა თქმა უნდა ხელისუფლების პასუხისგებლობას გაზრდის და აი ესეთი რაღაცა ამ გზით, ამ მეთოდით ხელისუფლების პასუხისგებლობა გაიზარდოს, ქვეყანაში ვითარება მაქსიმალურად დამძიმდეს, რომ ამან ხელისუფლების მიმართ მოსახლეობის უკმაყოფილება გაზარდოს და როგორც ფიქრობენ, ეს მისცემთ მათ საშუალებას, რომ ძალაუფლება არაკონსტიტუციური გზებით ხელში ჩაიგდოს. ვერ ითმენენ ისინი ადგილისა მომავალი 2024 წლის არჩევნებამდე. აი ეს არის, ანუ ეხლა ეუბნებიან, რომ რატო არ ახართ ისტერიულები ქვეყნიში. მაგრამ ბატონო ირაკლი, ისინი კატეგორიულად ომი არ გვინდა. აქედან უკრაინიდან ჩამოსულ ადამიანებს, ანუ მათ უნდათ რომ ამ დაუსაბუთებელ აბსოლუტურად ისტერიული ფონის შექმნაში ხელისუფლება ჩაითვლიონ, რომლის მიზანიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ქვეყნის მდგომარეობის და შიდა ვითარების გაუარესება. მეტი არაფერი და რატო აყვეთ ამაში? ვის ინტერესებში შედის? ჩვენი მოქალაქის ინტერესში შედის, ჩვენი ეკონომიკის ინტერესში შედის, ვის ინტერესში შედის? მხოლოდ და მხოლოდ ჰიბრიდული ომის მწარმოებელი მხარის ინტერესში შედის და ამიტომ არია გარკვეულწილად რადიკალური ოპოზიცია მეხუთე კოლონა, რომ ყოველ დღე თითიდან გამოწვეულ პრობლემას იგონებენ. ეხლა მოიგონეს ეს ნეიტრალიტეტის საკითხი. რატომ მირბიან იმაზე წინ, ვიდრე ამას აჟღერებს ან უკრაინა, ან საერთაშორისო საზოგადოება? რატომ გადმოაქვთ რაღაცა ხელოვნურად ჩვენთან, რაც არ არის გადმოსატანი? მაგრამ ამას აკეთებენ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ამ განზრახვით, რომ ქვეყანაში შიდა კევები გამოიწვიონ, მაქსიმალურად იმიჯი დაუზიანონ ქვეყანას, მაქსიმალურად იმ ადამიანებით, ვინც უკრაინაში არის დღევანდელი უკრაინელი უკრაინული ხელისუფლების, ასე ვთქვათ, გარემოცვაში, აქედან გაქცეული და წასული სისხლის ამათლის დევნის ქვეშყოფი ადამიანების მეშვეობით საქართველოზე ნეგატიური, ასე ვთქვათ, ფონი შეაქმნევინო და ნეგატიური წარმოდგენა შეუქმნა საქართველოს ხელისუფლებაზე. ამით არიან დაკავებულები სამწუხაროდ. დიახ. თუმცა ოპოზიციას ერთ-ერთ არგუმენტად მოყავს, რომ ქართული ოცნება იყენებს ხალხის შესაშინებლად, დასაფრთხობად და არავითარი ომის გაჩაღების მომხრეები ისინი არ არიან. ეს არის, ასე ვთქვათ, პიარ ტექნოლოგიაო ქართული ოცნებისო, ანუ პირიქით გიყენებენ თქვენ, რომ თითქოს ისინი გვიცელებენ ხმებსო, რომ თითქოს ჩვენ ომი გვინდა, ომი არავის არ უნდა, უნდა უბრალოდ უფრო მკაფიო დაფიქსირება საერთაშორისო თანამეგობრობის გვერდით, რომ ბელორუსის და სხვა ქვეყნების დონეზე არ იყოს აღქმული სანქციებთან არშერთების თემაო. ხო და აი ამაში არის სწორედ საქმე, რომ როგორ არ უნდათ, ყველაფერი უნდათ, რაც კი ასე თქვა დააზიანებს ხელისუფლებას. ხო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საქართველოს წინაშე, წინააღმდეგ არც ერთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორს კითხვის ნიშანიც კი არ უჩნდებათ, თუ რა სად დგას და რატომ დგას ესე კაფიო და მყარად საქართველო. უჩნდება და აჩენენ ამ კითხვებს ესენი ადგილზე ხელოვნურად. ეხლა როდესაც ლაპარაკი არის სანქციებზე, ხო? ასე კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, იმ ფინანსურ სანქციას საქართველო ისედაც შეიძლება მნიშვნელოვანი და მთავარი და ამის ერთ-ერთი მაგალითი შემიძლია კიდევ ერთხელ მოვიყვანო, მაგალითად VTP Georgia ბანკი, რომელიც დაკავშირებული, რომელიც იყო ასე ვთქვათ ადგილობრივი ბრენჩი ამ რუსული VTP ბანკისა, რომელიც ფაქტიურად დაიხკეტა საქართველოში და მისი მომხმარებელი, როგორც იურიდიული, ისე კერძო პირები სხვადასხვა ბანკებში გადანაწილდნენ. ამ გამომდინარე, აქედან რუსული საგადასახადო არც ერთი ბარათი და საბანკო სისტემა საქართველოში არ მუშაობს. ხო, ვიმეორებ, ანუ ჩვენ არ ვაწესებთ იმ სანქციას, რომელიც არანაირად არაზიანებს რუსეთს, მხოლოდ და მხოლოდ უნდა დააზიანოს საქართველო და საქართველოს ეკონომიკა და მისი მოქალაქეები. და ვამბობთ, რომ ესეთი სანქციის დაწესება არის თვით დაზიანება და რატო უნდა ამ სიტუაციაში ჩვენი თავი თვით დავიზიანოთ? დანარჩენ ყველა სანქცია ჩვენთვის, იგივე ვიმეორებ, რომ დღეს ევროპაც არ არის სრულად სანქცირების რეჟიმში, იმიტომ რომ ყოველდღიურად დღესაც ამ ომის განმავლობაში უკრაინის გავლით მიეწოდება ევროპას ნავთობიც, გაზიც და აი ამ ომის პერიოდში მეტი რაოდენობის ევროს რაოდენობის შემოსავალი ნახა ამ ვაჭრობით რუსეთმა. მაგრამ არსებობს რაღაცები, რასაც თვით ევროპას,
რომელსაც უნდა რომ შეამციროს მისი დამოკიდებულება რუსეთის ნავთობზე, რუსეთის გაზზე და სხვა ენერგომატარებლებზე, იგივე მეტალებზე და ასე შემდეგ, ხისიერად ვერ ახერხებს, ხო? გაცილებით მეტი დრო ჭირდებათ, გეგმები არის 25, 27 და 30 წელი. აი ამ პერიოდზე არის მათი სტრატეგიები გათვლილი ამ მოვლენებიდან გამომდინარე, რომ მათი ენერგო დამოკიდებულება და ნიდერლანდზე დამოკიდებულება ბატონო ირაკლი, გასაგებია. თუმცა ოპოზიციის ძირითადი არგუმენტი დიახ, ისტერია იმაზე ახლა დავამთავრებ, ესეც მნიშვნელოვანია, რომ რატომ მოხალისეებს საქართველოს თავობა არ უწყობს ხელს? ეხლა ხო არ შეიძლება, რომ თითქოს ყველაფრის ცოდნე ოპოზიცია რო ყავს, რადიკალური განსაკუთრებით და განსწავლული ევროპელები რო არიან, რომ ამის თქმა რო ნონსენსია და ჩვენ უყურეთ ხო, რომ სოფლიოს ყველა ლიდერი გამოვიდა და თავის მოქალაქეებს მოუწოდა, რომ მოხალისეებად არ წავიდნენ, მათი პასუხისგებლობა არის უკვე პიროვნული და ასე შემდეგ. ამით რისი გამოდა, რომ ისინი ნებისმიერ საბაბს იყენებენ ისტერიის შესაქმნელად და შემდეგ რა თქმა უნდა უცბად იტყვიან უარს, არა ჩვენ ეგეთი რამე არ გვითქვია, არ გვიფიქრია და ასე შემდეგ. ორი დღეა ეხლა ხო სწორ ადგილზე დაიწყეს ისტერიული ლაპარაკი ნეიტრალიტეტზე. სად ნახეს ჩვენი ყველა განცხადება, ჩვენი ყველა ნაბიჯი ევროკავშირთან დაკავშირებით, რეზოლუცია პარლამენტში, განაცხადი საფათ ასოცირების კანდიდატის სტატუსთან მინიჭებასთან დაკავშირებით, ჩვენი ყველა ბოლო განცხადებები, ეხლა ბოლოს და ბოლოს სწავლება მიმდინარეობს საქართველოში ამ პერიოდში ნატოს. აი, აცდენილები არიან, მაგრამ მაქვთ იმედი, რომ თავიანთი მედია საშუალებებით, ამით, თუმცა უკვე არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით, ამ აჟიოტაჟს შექმნიან. პარლამენტში არც კი ეხედებიან, რა საქმიანობა მიმდინარეობს. ყოველდღიურად ხდება იმ კანონების მიღება, რაც ევროკავშირთან ჩვენ დაახლოებისთვის არის აუცილებელი. სამოქმედო გეგმა, რომელიც საქართველოს გააჩნია, მთავრობას, ყველა სამინისტროს, პარლამენტს, ყოველდღიურად ხდება ამ კანონების მიღება პარლამენტში. ჩვენ გონია, რომ მხოლოდ პოლიტიკური განცხადება ევროკავშირთან დამაკავშირებელი. უზარმაზარი სამუშაო არ არის. გავიდეთ რეკლამაზე და შეფასების მისაღებად. ეს ყველაფერს განარამის აკეთებენ, განარამიში არიან ჩართული. მხოლოდ განცხადებები იმისთვის, რომ ინფორმაცია. ბატონო, ბატონო ირაკლი, გავიდეთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ განვაგრძოთ საუბარი უკვე სხვა თემებთან დაკავშირებით. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. გაზრუნდეთ პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. გადაცემის სტუმარია ბატონი ირაკლი ქადაგიშვილი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, ჩვენთან ხაზზე. ბატონო ირაკლი, ქართული ოცნება პრეზიდენტის სამაგალითო დასჯას ცდილობს. დაკავებულნი არიან კუდიანებზე ნადირობით და ერთ-ერთი კუდიანი მათთვის სალომე ზურაბიშვილი აღმოჩნდა, ასე განაცხადა სტრატეგია აღმაშენებლის დეპუტატმა პაატა მანჯგალაძემ ჟურნალისტებთან, რითაც საკონსტიტუციო დავებთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში ცვლილებებს გამოეხმაურა. სარჩელი პრეზიდენტის გადაწყვეტილებების მისამართით საკონსტიტუციო სასამართლოში, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება ქართულმა ოცნებამ? ხომ არ არის ერთგვარად პოლიტიკური უხერხულობა, როდესაც გუნდი საქართველოს პრეზიდენტს გარკვეულ ნაბიჯებს უწუნებს და აპროტესტებს? იახ, ნუ აქაც ჩვეულებრივად მანიპულირება ხდება მოსახლეობაზე და სმენელზე, ზოგადად მაყურებელზე. არანაირი სარჩელი არ არის შეტანილი ამ შემთხვევაში პრეზიდენტის წინააღმდეგ. აქ კანონმდებლობაში ისრულება უნდა შევიდეს, რამაც უნდა დაარეგულიროს საკონსტიტუციო სასამართლოს კანონში არსებული ის ხარვეზი, რომელიც დღესდღეობით არსებობს. ჩვენ მოგახსენებათ, ოდნავ შესავალს გავაკეთებთ, რომ ეს ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა, სადაც პრეზიდენტის ფუნქციები უფრო წარმომადგენლობითია, სიმბოლური არის და ხელისუფლების აღმასრულებელი, ანუ განმახორციელებელი ძალაუფლება გააჩნია მთავრობას, რომელიც პარლამენტის მიერ განსაზღვრული პოლიტიკური კურსის მიხედვით მოქმედებს. ანუ მთელი სისავს ხელისუფლების განხორციელებისა აქვს მთავრობას პარლამენტის მიერ დელეგირებული. გამომდინარე აქედან, ის საკითხები, სადაც პრეზიდენტი, როგორც საგარეო პოლიტიკაში ან თავდაცვის პოლიტიკაში უნდა ჩაერთოს, ხდება მთავრობის ნებართვით, ანუ მთავრობის თანხმობით. და გამომდინარე აქედან, მთელ რიგ შემთხვევაში
არსებობს, რასაც პრეზიდენტი გამოსცემს განკარგულებას ან ბრძანებულებას, ეს უნდა იყოს დადასტურებული მთავრობის მხრიდან. Თუ ესეც არ არის, რა თქმა უნდა, ესეთი აქტი არ გამოიცემა. Და ამავდროულად არის ჩამონათვალი იმ აქტებისა, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტი მთავრობის თანხმობის გარეშე გამოსცემს. რატომ ყვები ახლა ამას ყველაფერს? იმიტომ, რომ ამ ახალმა რეალობამ, იმიტომ ყველა წინა პერიოდში საქართველოში პრეზიდენტი იყო ერთპიროვნული მმართველი, მას ჰქონდა სრული სისავსე მთელი ძალაუფლებისა. დღეს ეს სურათი არის რადიკალურად შეცვლილი. გამომდინარე აქედან, არსებობს კონსტიტუციის ქვემდებარე კანონებში გარკვეული ხარვეზები წარმოქმნილი ამ ცვლილებებიდან გამომდინარე. Სწორედ აი ამ ცვლილებების გამოსასწორებლად და დასახვეცად არის სწორედ ეს საკანონმდებლო ცვლილებები მიზან, ასე ვთქვათ, მომართული და თავარი მიზანი ამის არის სწორედ ეს. Რა თქმა უნდა, ახლა ოპოზიცია შეეცდება, რომ ამის პოლიტიკური სპეკულაციის საგნად გახადოს, მაგრამ ვინოვრებ კიდევ ერთხელ, რომ აი ნათლად რომ წარმოვაჩინო ერთ მაგალითს, მოვიყვან მაგალითად. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით მთავრობის წარდგინებით ელჩის დანიშვნას ახორციელებს. საქართველოს მთავრობა წარადგენს და პრეზიდენტი აწერს ხელს. იმ შემთხვევაში, თუ პრეზიდენტი არ მოაწერს ხელს, რა ხდება? ანუ ელჩი ვერ ინიშნება, ხო? ანუ აი აქ არის სწორედ კონსტიტუციის განმარტება საჭირო. იმიტომ რომ კონსტიტუციურად ეს ნიშნავს რას, რომ ამ შემთხვევაში პრეზიდენტის გადასაწყვეტი კი არ არის, რომ ესა თუ ის პიროვნება, რომელსაც მთავრობა წარადგენს ელჩის პოზიციაზე, მისი ხელმოწერა არის გადამწყვეტი. არა, ეს სიმბოლურად ნიშნავს, რომ ის სიმბოლურად აწერს ხელს, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიმრები ამ შემთხვევაში არის მთავრობა. აი, როდესაც ესეთი კოლიზია დგება, აი აქ არის სწორედ საჭირო კონსტიტუციური სასამართლოს განმარტება. ანუ ცივილური გზით მივდივართ ჩვენ საკითხის გასარკვევად. ხო, მაგრამ აი რამდენად ცივილური გზა არის, რომ კანონში სწორედ კანონში აი ამ პროცესის აღსრულებასთან დაკავშირებით იყო არის ხარვეზი. ანუ განაისრო ვიღაცა რაღაცა აქტს გამოსცემს, რომელიც კონსტიტუციასთან შესაბამისობაში არის თუ არ არის. ვიღაცა არაკეთებს იმ ქმედებას, ანუ არ აწერს ხელს, აქტს კი არ გამოსცემს, რომელიც შეიძლება წინააღმდეგობაში იყოს. არ აწერს ხელს, ანუ კონსტიტუციური განაწესი ვერ სრულდება. აი ამ შემთხვევისთვის არის სწორედ ეს შესწორება საჭირო, რომ თუ ესეთი კოლიზია დადგა, სასამართლომ იმჟელოს და თქვას, რა არის სწორი ქმედება ამ შემთხვევაში. ანუ ეს კონკრეტულად მხოლოდ ამ შემთხვევაში ერთი კონკრეტული მაგალითი თქვი, რაც მთავრობასა და პრეზიდენტ შორის წარმოქმნილ კოლიზიას შეიძლება, ასე ვთქვათ, განმარტება კოლიზიის, ასე ვთქვათ, მოწესრიგებას ემსახურება. მაგრამ აი თავად საპარლამენტო ანგარიში შეფასება, ყველა კონსტიტუციურ ორგანოებს შორის შესაძლო საკითხის გარკვევასთან დაკავშირებით. ამიტომ ვერც ერთი ვერ ამბობს, რომ ეს ამ კანონში შესატანი ეს უფლებები სამართლებრივი კუთხით, იურიდიული კუთხით რაიმენაირად არასწორია ან არ არის ამის გაკეთება აუცილებელი. სამართლებრივად ყველა თანხდება, ისევე როგორც. მაგრამ რატომ გაგახსენდათ ეს მაგალითად მოხსენების შემდეგ? სალომე ზურაბიშვილის ცოტათი განსხვავებული პოლიტიკური შეხედულების და დატოქსვის შემდეგ და ასევე ახლა თქვენი გუნდიდან მოხსენების შემდეგ ქაბატონი სალომე ზურაბიშვილის იყო შენიშვნები მისი მისამართით იმავე უკრაინის წარმომადგენელთან ერთად ვიზიტის პარლამენტში მასთან ერთად მოსვლისას და ასე შემდეგ. ანუ რაღაცნაირად თითქოს თქვენსა და საქართველოს პრეზიდენტ შორის, თქვენ ამ შემთხვევაში გულისხმება მართველი გუნდი, შავმაკადამ გაირბინა ასე მარტივად და იმათ რომ ვთქვათ. დიახ, თავად ოპოზიცია საუბრობს ამაზე. Ya გავყოთ, მოდი საკითხი ორ ნაწილად. ერთი არის, რომ არსებობს თუ არ არსებობს ხარვეზი კანონში. დიახ. თუ არსებობს ხარვეზი კანონში, და ეს ხარვეზი გამოვასწოროთ. რასაც ჩვენ დღეს ამას ვაკეთებთ და ამაში ვერც ერთი კვალიფიციური იურისტი და სამართალმცოდნე და კონსტიტუციონალისტი ვერ ამბობს, რომ ამ ხარვეს არ ჭირდება გამოსწორება. ამიტომ აქ ყველაფერი ნათელია და ვიმეორებ, ეს გამოსწორებული ხარვეზი მოემსახურება ყველა შესაძლო
კოლიზიას, რომელიც შეიძლება არა მარტო პრეზიდენტსა და მთავრობას, ნებისმიერ კონსტიტუციურ ორგანოს შორის ურთიერთობის დროს წარმოიჩინოს. ეს არის ძალიან ცივილიზებული გზა, როცა რაღაცა პრობლემა წარმოიშვება, ამისთვის არსებობს სასამართლო, ამისთვის არსებობს კონსტიტუციური სასამართლო, რომ ესეთი საკითხები გაირკვეს და იმის დამიხედვით იმოქმედოს, როგორიც იქნება განმარტება ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლოსი, მოხდეს ამის დამიხედვით ქმედება. რა თქმა უნდა, ეხლა პრეზიდენტის გამოსვლაში, ეხლა პრეზიდენტის გამოსვლას ვეთქვი, იყო კრიტიკა ოცნების მიმართაც, ანუ მართველი ხელისუფლების მიმართაც და იყო უამრავი კრიტიკა ოპოზიციის მიმართაც. ჩვენ ნახეთ, რომ ოპოზიცია და მათთან აფენურებული მედია თუ არასამთავრობოები როგორ დაესხნენ მერე პრეზიდენტს თავს და ისევ სიძულვილის ერით, როგორ ხდებოდა საქართველოს პრეზიდენტის მოხსენიება. ეხლა რო თქვა, რაიმე პოლიტიკურად განსხვავებული, განსაკუთრებული პოზიცია საქართველოს პრეზიდენტს საქართველოს მთავრობის პოლიტიკასთან მიმართებაში არ ჰქონია. მიმეორებ, საგნობრივად, შინაარსობრივად განსხვავებული, იმიტომ რომ ჩვენი პოზიცია არის დაბალანსებული და ზუსტად ჩვენ საერთაშორისო პარტნიორების პოზიციასთან თანხვედრაში და ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესებზე დაფუძნებული. აქედან გამომდინარე, ჩვენ რაიმე ქმედითი ისეთი გამაღიზიანებელი, რომ გითხრათ, რომ მაინდამაინც პრეზიდენტმა თავის ყვაში ისეთი თქვა, რომელთაც ქართული ოცნება უნდა გადარეულიყო, მე პირადად ესეთი აბსოლუტურად ვერაფერი ვერ დავინახე და არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა ამ გაგებით. ჩვეულებრივი პროცესი არის პოლიტიკური პროცესია, ამ პოლიტიკური პროცესის დროს იქნება ხოლმე აი მაგალითად ეხლა ბატონო ირაკლი მაგალითად დანიშნულასთან დაკავშირებით, ელჩების დანიშნულასთან დაკავშირებით წარმოიშვა ესეთი საკითხი კონკრეტული, ამ კონკრეტული საკითხის გარკვევისათვის ძალიან კარგი იქნება. კი ბატონო. აი უკაცრავად, მეტი სიმძაფრე ბატონო ირაკლი. ბატონო ირაკლი, კითხვებიც უნდა მოვახერხო, რომ დაგისვათ, ხო? უკრაინის საკითხი ხდება, ჯობია რომ გაირჩეს სივილურად. ხელისუფლებას ცოდავს, როცა ვერ ბედავს გამოხატოს, რასაც ღირსება კვარნახობს. ციტირებას ვახდენ ქაბატონი სალომე ზურაბიშვილის განცხადებიდან. სიფთხილის თუ შიშის ვერცერთი არგუმენტი ვერ ამართლებს იმას, რომ ღირსეულად სიტყვით მაინც ვიდგეთ იქ, სადაც სინდისი და ქართველობა მოითხოვს, განაცხადა ქაბატონმა სალომე პარლამენტში გამოსვლისას. არ მიგაჩნიათ, რომ ეს არსებითი სხვაობაა? თქვენ ამბობდით, რომ არ არისო არსებითი სხვაობაო, ხო? ისეთი შენიშვნა შინაარსობრივი მას არ მოუციაო. ხო, ნუ ეს ეხლა არის ემოციური განცხადება, ხო? ანუ ლაპარაკობს სინდისზე და ლაპარაკობს რაღაც ვაჟკაცურ სიტყვაზე. ეს არის აბსოლუტურად ემოციური განცხადება და ვის რა სინდისი და ვის რა ვაჟკაცობა ექნება და ეყოფა საქართველოში, რომ ღმერთმა დაგვიფაროს და მართლა სიკვდილის და სიცოცხლის სასწორზე დადგეს საქმე, ეს მერე გავარჩიოთ. ანუ წინასწარ ამ, ასე ვთქვათ, ერთმანეთის დამონათება და სინდისზე შეგდება არ არის, მე მგონი, სწორი. ეხლა ის, რომ სახელმწიფო მოქმედებს თავის ინტერესებიდან გამომდინარე და მშვიდად მოქმედებს და მყარად მოქმედებს, ეს მეორეა. და ვიმეორებ, სიტყვა პოლიტიკაში და განსაკუთრებით საერთაშორისო პოლიტიკაში გამოიხატება იმ განცხადებებით და იმ რეზოლუციებით და იმ გადაწყვეტილებებით, რაც შემა ქვეყანა მიიღო. კიდევ ერთხელ ჩამორთვი: გაეროში, ევროსაბჭოში, ეუთოში, საერთაშორისო სასამართლოში და სისხლისამართლის სასამართლოში. აი ეს არის ის სიტყვა, რომელ სიტყვაშიც ვერავის ვერ შეაქვს ეჭვი. აბსოლუტურად ვერავის. აქედან გამომდინარე, დანარჩენი ყველაფერი არის ის ემოცია, რითაც ყოველთვის მდიდარი იყო ქართული პოლიტიკა. მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ემოციები და ეს განცხადებები ჩამოივლის და მერე ხდება ხოლმე რეალური სურათის დანახვა. აქედან გამომდინარე ვლაპარაკობთ, რომ რეალურად თუ რა უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლება, იმაზე უფრო მეტი, რასაც აკეთებს, კონკრეტულს ვამბობ, მე ვერც ოპოზიცია ვერ ლაპარაკობს, ვერც არასამთავრობო სექტორი ვერ ამბობს კონკრეტულად. ყველაფერი არის მხოლოდ ზოგადი, გლუვი ფრაზები და არცერთი კონკრეტული კონკრეტიკა, რეალური კონკრეტიკა არ ჩანს მათ არცერთ განცხადებაში. ეს არის გლუვი ფრაზები. ეხა ერთ-ერთი ლიდერი ჩამოვიდა ამ
Ukraynaში იყო რაღაცა პერიოდი, ახლა დღეს ბრიუსელში მივდივარო და უშენ პარლამენტის ბიუროზე აი ეს ზოგადად ილაპარაკა. ვაშაძეს გულისხმობ. კონკრეტულად ჩამოუთვალეთ. რა თქმა უნდა, კონკრეტულად რომ ჩამოუთვალეთ თუ პარლამენტი რა კანონებს იღებს ევროკავშირთან მიმართებაში, რა რეზოლუციებს იღებს, რა გააკეთა საქართველოს საერთაშორისო არენაზე, ჩებაც არის ყვირი და არა საქმე. ვიმეორებ, პარლამენტი ყოველდღიურად იღებს იმ კანონებს, რაც საქართველოს შეიძლება. აი, ბატონო ირაკლი, რატო არ ჩათვალა? აი, მაგალითად, გეხ. არა, ერთი კითხვა რა და ამაზეც გაეცით. აი, მაგალითად, ოპოზიციიდან ბევრი ლიდერი არიან ადამიანები, გოდიში, საკმაოდ ცნობილი ადამიანები, რომ გვეუბნებიან, ძალიან კარგი დრო არის ახლა და შედით აფხაზეთში და შედით იქ არა, სამხრეთ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში ახლა. ეგრე ახლა ძალიან ვაშკაცური მოწოდებაა და ძალიან გულის მომხანი, მაგრამ ეს ხო სუმცირე ან გაუთვითცნობიერებელი ადამიანის განცხადებაა, ინფანტელური ადამიანის განცხადებაა. ან რა ვიცი ხა, არ მინდა უფრო ძიმე შეფასება. ბატონო ირაკლი, გასაგებია, არა, ეს ალბათ მისი ემოციური განცხადებაა და არავალდებულება, ხო? ზოგადად რა მაინტერესებს? გეხ. ვერი მოქმედებს. ბატონო ირაკლი, ბატონო ირაკლი, აი ძალიან ბევრი ოპოზიციონერი ლიდერი, ან წევრი ოპოზიციის, ზოგი იარაღით ხელში, ზოგი სამოქალაქო აქტივისტის სახით, ზოგი უბრალოდ ხარდამჭერი ჩავიდა კიევში. რატომ არც ერთი ქართული ოცნების წარმომადგენელი მხარდამჭერის ნიშნად არ იმყოფებოდა კიევში აი ამ დღეების განმავლობაში? არ არის პრობლემა, ხო? აგერ ჩადიან, ჩამოდიან ტრანსპორტირების. რას რატომ იკავებთ თავს? აი რატომ არც ერთი არ აღმოჩნდა, ხო, რომელიც იქ წახვიდოდით, არც დელეგაცია და ოპოზიცია აცხადებს, რომ არც ჩართვას, აი იტალიის პარლამენტში იყო გუშინ გამოსვლა ბატონი ვოლოდიმირ ზელენსკის. რატომ არ შეიძლება, რომ საქართველოს პარლამენტში, აი რა მოტივით ამბობ თუ არს და თუ ამბობ საერთოდ უარს? კიდევ ერთხელ მინდა რომ საერთოდ ჩვენ არ პასუხობთ ამ ოპოზიციის ყოველდღიურ პროვოკაციულ თემებს. არ არის, იმიტომ რომ რას ნიშნავს ახლა რომ მართველი პარტიის და მართველი გუნდის წევრი იარაღით ხელში ჩავიდეს იქ? არა, ია უიარაღოთ. სულამდე ხო არ უნდა დავიდეთ? ერთი წამი, სულ აბსურდამდე ხო არ უნდა დავიდეთ, ხო? ევროპის არც ერთმა ქვეყანამ არ დატოვა საელჩო უკრაინაში. ერთი ჩვენი ქვეყნის საელჩო არის. ეს არ არის ჩვენი პოლიტიკის გამოხატულება? ეს არ არის, რომ ჩვენ მუდმივად ჰუმანიტარულ დახმარებას, აი ეს ღარიბი ქვეყანა არ ჩერდება, მუდმივად ჰუმანიტარულ დახმარებას ვაკეთებთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სპეკულაცია სხვისი უბედურებით და სხვისი გმირობით არ არის ვაჟკაცის საქმე და ამით არიან დაკავებული ძალიან ბევრი ოპოზიციიდან. არ ვაპირებთ ამ სპეკულაციით ცხოვრებას. ჩვენ ვიმოქმედებთ ისე, როგორც ეს არის უკრაინელი ხალხის ინტერესებში, როგორც ეს არის საერთაშორისო თანამეგობრობის პოზიცია და როგორც არის საქართველოს ეროვნული ინტერესები. ეს არის ჩვენი პასუხი ყველაზე. არც არავის ვაშკაცობა არ გვაქვს, არავის მხრიდან ვაშკაცობა შესამოწმებელი და დასადასტურებელი. აქ ხალხმა თავისი წილი ვაშკაცობა აჩვენეს თავის დროს, როცა მიატოვეს ჯარიც, მიატოვეს ხალხიც და მიატოვეს გარდაცვლილი ჯარისკაცის სხედრებიც. მაგათი ვაშკაცობა ნანახი გვაქვს და აღარ მინდა მაგათი პროვოკაციებზე აყოლა კიდევ ერთხელ. ბატონო ირაკლი, სხვათა შორის გიგი უგულავამ გააკეთა დღეს ბატონ კახიკალაძეს უპასუხა, რომ ისიც არ იცისო ქალაქის მერმაორო, როდესაც პრეზიდენტის მისამართით ხდება თავდასხმა, ეს არის პროტოკოლი დაცვის სამსახურის მიწაზე, უნდა განერთხოს და ანუ უნდა ბლოკირება გაუკეთონო. ასე იყო თავის დროზეო ედუარდ შევარდნაძის დროს სოხუმში ვიზიტისას და უამრავი, ანუ ეს დაცვის სამსახურის ერთ-ერთი პროტოკოლიაო და ასე ვთქვათ, საკმაოდ კაცრი გაცხადებებია, არც იცის კალაძე ძემო. მაგრამ ეხლა სოხუმშიც ყოფილვარ და იქ მინახია შევარდნაძე ომის დროსაც და ნუ შეადარებენ ერთი მეორეს რა. სხვანაირად იქცეოდა ის იქ იმ ომში პიროვნულ თვისებებზე გეუბნები და არ დაღა. თელმა საქართველოს გვაქვს ნანახი მათი პოლიტიკა ომამდე და ომის დროს და ომის შემდეგ და მათი ასე ვთქვათ სრული გაწყვლა, გართხობა მიწაზე და ომის შემდეგ რომ მათი მოთხოვნა პრეზიდენტის უშუალოდ რომ ნებისმიერ მომენტში ვარ უპირობოდ პუტინთან შეხვედრაზე თანახმა, მოლაპარაკება და გადაცემა მთელი სტრატეგიული საქართველოს ენერგორესურსებისა რუსეთზე და აშშ.
ქართულმა უცნება რო იყვიან ერთი ჯუხური არ მიყიდა რუსეთს. რაზე არ საერთოდ ლაპარაკი. Და იმაზე რომ უბრალოდ კონფლიქტში არ შევდივართ, ქვეყანას უბედურებას არ დავატეხეთ თავზე და არც დავატეხავთ და ამით ისინი თავის ასე თქვა ზრახებს ვერ ისრულებენ და მათამ გაუთავებელ პროვოკაციულ განცხადებებზე უნდა სულ მოპასუხეები ვიყოთ. მათი დღის წესრიგი არ გახდება ჩვენი ცხოვრების, ქვეყნის და ჩვენი მთავრობის მოქმედების დღის წესრიგად. Თვითონ ქნამ ეს თავისი დღის წესრიგი თავისი აემ არჩენილი ასე თქვა მომხრეების სასარგებლოდ. Ქვეყანა სხვა ასე თქვა სხვა გზა აქვს განვითარების და ამ განვითარებას ჩვენ მათ არ შევაფერხებინებთ და არ ჩვენ სწრაფას ცივილიზაციისკენ მათი ამ პროვოკაციული განცხადებების გამო არ ვერ დავაზიანებთ და არ დავაზიანებთ. ბატონო ირაკლი, ბოლოს მინდა კითხოთ გადაცემის დასასრულისკენ, ორი წუთი დაგვრჩა. ნეიტრალიტეტის თაობაზე საქართველოს ხელისუფლებას უკვე აქვს მიღებული გზავნილი რუსეთისგან. ამჯერად სააკაშვილის შემდეგ კაპიტანი სალომე სამადაშვილი აკეთებს განცხადებას, რომ ქართულ ოცნებას მოგმართავთ ახლა გადაბრალება და ერთმანეთის თითის გასშვერა არ არის საჭირო. მნიშვნელოვანია საქართველოს ხელისუფლებამ ნათლად დააფიქსიროს, რაც კონსტიტუციაში წერია, რომ საქართველო ნატოს წევრი სახელმწიფო გახდება და ამ ჩანაწერის გადახედვას არავინ აპირებსო. ხოდაი მაგას ვამბობ, რომ არიან პროვოკატორები, ანუ არავის არაფერი ამ კუთხით სიტყვა არ დაუძრავს. თვითონვე სააკაშვილის განცხადების მერე ამ ასე ვთქვათ, მითუმეტეს რომ ნახეს ახლა რომ საქართველოს ხელისუფლებას ხალხი უჭერს ხარს, ადგნენ და დაიწყეს ამ იდეის თვით პროპაგანდა. სადმე ვინმეს განცხადება ერთი მოგისმენიათ ამასთან დაკავშირებით ხელისუფლებიდან. ამიტომ ვამბობ, პროვოკაციას არ დამთავრდება, ანუ ამაზე გასცემ პასუხს. მე ხვალე რაღაცა ახალ პროვოკაციას მოიგონებენ. მოკეთ, ამ ხალხთან მათ დღეს აქვთ იმის საშუალება, რომ ქვეყნის გვერდში დადგნენ, მაგრამ ისინი არ გააკეთებენ ამას ცოცხალი თავი. მუდმივად დაუსრულებელი პროვოკაცია იქნება მათი დღის წესრიგი, იმიტომ რომ გენეტიკა აქვთ ესეთი, სხვანაირად მათ ვერ ხედავენ გზას ხელისუფლებაში მოსვლისა. მეტი მათ კიდე არაფერი არ აინტერესებს. ეს არის აქედან გამომდინარე, არ ვაპირებთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ მათი ამ დღის წესრიგის ხელოვნურად მავნებლური დღის წესრიგის გაყოლას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ირაკლი ამ მომწურავი ინტერვიუსათვის. ყველა ძირითად საკითხებზე, რაც ამ მომენტისათვის აქტუალურია ქართულ პოლიტიკაში, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ქადაგიშვილი იყო ჩვენთან დროული დიალოგის სტუმარი. დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით და გვისმენდით. მშვიდობა უკრაინას და მშვიდობა საქართველოს. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.